აი აქ ამ შენობაში არტოს ბაღში ძველ პლეხანობზე იდგმება ის ცეცხლოვანი ცეკვები, რომლითაც ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ რუსთავის მოცეკვავებმა მსოფლიოს 80-მდე ქვეყნის მაყურებლის მოხიბვა, გაოცება და აღფრთოვანება შესძლეს მათ მიერ ჩატარებული 5000-ზე მეტი კონცერტით. ანსამბლის რეპერტუარში შედის საქართველოს თითქმის ყველა კუთხის ცეკვები. ანსამბლ რუსთავის თითეული მოცეკვავე ავლენს მაღალ პროფესიონალიზმს, ოსტატობას და საშემსრულებლო კულტურას. წარმოდგენების სტილი ტრადიციულია და ინარჩუნებს ისტორიულ კოლორიტს. ტელევიზია ქართულს და ხელოვნების დროის დღევანდელი მასპინძელია ანსამბლის ხემძღვანელი, ლეგენდარული სუხიშვილების ერთ-ერთი წამყვანი ყოფილი მოცეკვავე, ბატონი ფრიდონ სულაბერიძე, რომელიც საუკუნის მოცეკვავის ტიტულის მატარებელია. თენგი სუხიშვილი, ეამზე დოლაბერიძე, ომარ მხეიძე კონკრეტული ცეკვის უბადლო შემსრულებლები იყვნენ, ხოლო ფრიდონ სულაბერიძის ძველი თბილისის სურათები ქართული, აჭარული, განუმეორებელი ფენომენია. ქართული საგანძური. ბატონი ფრიდონის დაუღალავი შრომის შედეგია ის, რომ ანსამბლ რუსთავის ცეკვის სტილი ხაზს უსვამს ქართული სულის თვითმყოფადობას და მის ჭეშმარიტ განუმეორებელ ბუნებას. ნათელი კოსტუმები, ბრწყინვალე შესრულება, შეუდარებელი ქორეოგრაფია ყველაზე მომთხოვნი და კრიტიკული მაყურებლის ოვაციებსა და კმაყოფილებას იწვევს. ჩვენი მასპინძელია ლეგენდარული მოცეკვავე ბატონი ფრიდონ სულაბერიძე, რომელსაც საუკუნის მოცეკვავე უწოდეს, ანსამბლ რუსთავის ქორეოგრაფიული დასის ხემძღვანელი, და ბატონი ფრიდონი მოგვიყვება ანსამბლის მიღწევებზე, ამოცანებზე, იმაზე თუ როგორ მიაღწია მისი თავდადებული შრომით ფოლკლორული ანსამბლი აეყვანა აკადემიური ანსამბლის დონეზე. და ბატონო ფრიდონ, მოგესალმებით, მადლობთ, რომ დაგთანხმდით დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობაზე. ტელევიზია ქართული და ხელოვნების დრო თვალყურს ადევნებს თქვენ საქმიანობას. ნახეთ თქვენი წარმატებული გასტროლები უკრაინაში, გთხოვთ დავიწყოთ და შემდეგ ავაგრძელოთ და ვისაუბროთ ანსამბლ რუსთავზე, მის სამომავლო გეგმებზე და იმაზე, თუ როგორ ემზადებით თქვენი ნახევარსაუკუნოვანი იუბილისთვის. ძალიან მართლაც ესეთი კარგი პროექტი იყო უკრაინაში ჩვენი გასტროლი. იყო ასეთი რამ, რომ არის ის ესეთი ორგანიზაცია კვარტალ კონცერტ, რომელმაც მოამზადა ეს პროექტი და ჩვენ მოგვიხდა გამოსვლა უკრაინის აკადემიური ცეკვის ანსამბლთან ერთად. ეს არის ვირსკის სახელობის გამოჩენილი ანსამბლი, აკადემიის მსოფლიოში ცნობილი არაჩვეულებრივი ანსამბლი. ეს დიდი ხნით რა, მე მგონი პირველად შეიქმნა ეს ანსამბლი და მერე დანარჩენი ანსამბლები, რუსული ანსამბლები მათ მიბაძეს და ცეკვის ანსამბლია. ეს არავითარ სიმღერა არის, მარტო ცეკვის ანსამბლია. და აი ესეთი დიდი რაღაც პროექტში მოხვდით, მე ჩემთვისაც დიდი რამე იყო, იმიტომ რომ ჩავედით კიევში, მიგვიწვი ეს ამ ანსამბლის სარეპეციო დარბაზში, აქ არაჩვეულებრივი სარეპეციო დარბაზი. და ეს არის როგორიც აი როგორ დისციპლინა აქვს, მას ყავს უაღრესად დიდი პიროვნება უკრაინის გმირი და საოცარი ადამიანია, რომელიც ფოლკლორს ძალიან იცავს და აი ესე აფასებენ მას. და ჩვენ ახლა ერთად შევხვდით ანსამბლი, რეპეტიციას ატარებდა ეს ვირსკის ანსამბლი და შევედი და გავოცდი კინაღამ. ესე იგი, ესენი როგორ კი არ ცეკვავენ, დაფრინავენ. ესე იგი, არიან რაღაც საოცარი მოცეკვავები, რომლებიც ასრულებენ ამა თუ იმ ცეკვას. აი და იცი, უცბად შემეშინდა და მე მივმართე ეხლა ამათ, მივესალმეს უყველას და უთხარი, რომ მე თამაშიდან გავდივარ თქო, აღარ გამოდივარ თქვენთან და გაგიჟდეთ. არა, მე ვთქვი, ხუმრობ, როგორ არ გამოვალ. მაგრამ იცით რა, მართლა საოცრება იყო, როცა მე რო ვიფიქრე, რომ ესე რომ გამოვლენ, მე ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. და უცბად მოვიფიქრე ის, რომ იმათმა დაამთავრეს მაგათად გოპაკი ცეკვა, სადაც არის ტრუკები და დაფრინავენ. მე ჩემებს ვუთხარი, მოდი ერთი ფარიკაობა ვიცეკოთ ახლა თქო. ესენი მაინც არიციან, ეს რუსთავი როგორია, ხო არ უნახავთ? და რო იცეკვეს ჩვენებმა ეს ფარიკაობა, გეუნებით, ეს დიდებული მოცეკვავები აი თვალები დაუფართოდათ. ისეთი ეს ნომერი ძალიან ისეთი რთულიც არის, საინტერესოც არის, ტრადიციულიც არის, ყველაფერი შიგარე, ქართული სულია, ქართული გულია. აი ამის შემდეგ ისინი რაღაცნაირად განაწყვეს ჩვენ მიმართ, ხო? და
Na, ესე იგი, რამოდენიმე წელი ტელევიზია, ასუ ყველა, მე მგონი, მთელი ტელევიზიის ყველა არხი იყო იქა. Და ესე იგი, ეს პროექტი იყო ასეთი, რომ ესე იგი, რინგი უნდა ყოფილიყო ქართველებს და უკრაინელებს შორის. Ცეკვით, ნუ ეს და მე რო ვკითხე ჟურნალისტმა, ეს რინგი რას ნიშნავს, რინგი. Მე ვთქარი, ეხლა რინგი ეს არ არის, ეს რა ქვია, ეს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ო, ეს კრივი კი არ არის, მე ვთქარი, ესენი შეეჯიბრებიან სისხარტეში, სილამაზეში, ვინ უფრო კარგად გამოვა, როგორ წარმოაჩენს თავის ქვეყანას, უკრაინელები უკრაინას, ჩვენ საქართველოს და აი ესეთი შეჯიბრი იქნება. აი მაინც რა არის ეს შეგარკინება და მე სანამ ამას ინტერვიუს მივცემდი, მქონდა საუბარი ვლადისლავ მიხაილოვიჩ, ესეთი ხელმძღვანელი მათი, მე ვუთხარი, აი როგორ გავაკეთოთ მეთქი, მე მაქვს შემოთავაზება, თქვენ თუ მოგეწონებათ, მე ვფიქრობ, რომ ეს გავა ესა. ხო და მოუყევი ახლა, მე ვუთხარი, ჩვენ გვაქვს ბოლო ნომერი მთიულური, სადაც ჩემები აკეთებენ ძალიან რთულ ილეთებს და მთიულური მოციკოს, ესე იგი ჩოხები და იმით დაფრინავენ. მე ვუთხარი, თუ შეგიძლიათ, აი ქართველი გამოიცეკვეს, მე შემოვიდეს უკრაინელი თავისი კოსტუმში ყველაფერი და ეს შევავსოთ ერთმანეთი, ხან უკრაინელი, ხან ქართველი, ხან აი ეს იქნება შერკინება და ერთ იქნება შეჯიბრი და მართლაც ეს გამოვიდა არაჩვეულებრივი, გადასარევი იყო, ესე იგი, მაგრამ მაინც მე ისეთი ის ვიყავი, აი შეშინეღა მე რამ შემაშინა 140-150 კონცერტი მქონდა ნაცეკვის სუხიშვილის ანსამბლი, კარგად მოგეხსენებათ როგორ გამოდიოდა, მე რუსთავიც რო გამომყავდა ყველგან იყო ძალიან დიდი წარმატება, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში იყო საოცრება ესეთი წარმატება იყო მე ხა, მაგრამ მაინც იცით რა, ესენი განაარიან ხალხურიდან ცოტა წინ არიან წასულები, კლასიკური ცეკვაა, კლასიკურად ცეკვაა ეზო და აი მე ვთქვი ხა, აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, როცა ესენი დაამთავრებენ პირველ განყოფილებას. ამ ხელმძღვანელმა მითხრა, რომ ესე იგი პირველი განყოფილება ჩვენ ვიცეკვებთ, იმიტომ თქვენ ხარ სტუმრები და მეორე თქვენი განყოფილება მეორე იქნება. ხო და აი მე რო ვზივარ ახლა პარტერში და უყურებ და გამოვიდნენ ეს უკრაინელები, ეს იყო წავედით ჟეტომირში, ვიყავით ვოუში და ისევ ჩამოვედით კიევში. ესე კონცერტები ჩატარდა უმაღლეს დონეზე, ძალიან მაგრად. ხო და პირველ კონცერტს რო ვესწრები და უყურებ როგორ გამოდიან ესენი და ეს არის რაღაც საოცრება, ეხლა რა უნდა მოხდეს, დაიწყო ჩვენი ცეკვა და განყოფილება დაიწყეთ, აი თვალწინ გადამეშვა, მე ყოველწუთში უყურებ ჩემ ასაბს და გადამეშვა საქართველო, გადამეშვა საქართველოს ყველა კუთხე, ყველა ხასიათები, ყველა არაჩვეულებრივი კოსტუმები, არაჩვეულებრივი მუსიკა, არაჩვეულებრივი ეს კონცერტი, ისეთი გამოდის, რომ აი და ხალხი აყვა, იმასთან უყვართ ავანტი, უკრაინელებს უყვართ ავანტი, ცეკვა, იცი როგორ უჭერე მხარს და ისეთი ამბავი ანგრევენ ყველაფერს, 3000 კაცია დარბაზში.
აი ცრემლები მომივიდა სიხარულის. სიხარულის ცრემლები, იმიტომ რომ აი ესეთი კონცერტები იშვიათად არის და პირველად არის ეს პროექტი. არ გამოსულა უცხოური პრესის და ძალიან მაღალი შეფასება მისცეს ჩვენი ანსამბლის გამოსვლას, ძალიან საამაყოა ეს და ამიტომაც არის ანსამბლი რუსთავი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი. კი ბატონო. ბატონო ფრიდონ, მოდი დავიწყოთ. თქვენ სახელოვანი სუხიშვილების წამყვანი სოლისტი გწამდებოდით. თქვენს მიერ ნაცეკვი ძველი თბილისის სურათები, განუმეორებელი ქართული, აჭარული და სხვა ცეკვებიც, მაგრამ აი სამი განსაკუთრებით ფენომენალურად აღიქვა და კლასიკის ნიმუშად აღიარეს. ეს ჩემი ნათქვამი არ არის, ჩემი შეფასება არ არის. მე მინდა კითხოთ, მართალია სუხიშვილებში ასწავლიდნენ, ას გასწავლეს ეს ძველი თბილისის სურათებს მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა, მაგრამ თქვენ ამას ისე ასრულებთ, აი თუ რაღაც შინაგანად ხასიათში არ აქვთ გათავისებული, იმის სწავლება, იმილეთების არ შეიძლება და აი როგორ მიაღწიეთ ამას, მარტო შრომით და რეპეტიციით თუ რაღაცა სხვა რაღაც დაგეხმარათ კიდე, რომ აი ეს ცეკვა და ეს ძველი თბილისის კინტოები, ყარაჩოღელები და სხვები, აი რაღაცა სხვა რიხიანად წარმოაჩინეთ და როგორ მოახერხეთ ეს? იცით რა, ხა მე ვიყავ პროფესიონალი მოცეკვაო და მინდოდა ყველა ცეკვა, რასაც ვასრულებდი, შემასრულებდი რომ მაღალ დონეზე. ეხლა არის ესეთი ისინი რომ ეს კინტოები არიყვნენ, ესეთი წესიერი ხალხი, თაღლითები, ვაჭრები, რაღაც ესეთი, ესეთი არის გაჟღე და ცუდ რაღაცებს იძახენ კინტოებს და მე გული მომდიოდა ამაზე, იმიტომ რომ ეცი რა, ყარაჩოღელი უფრო სხვა იმაში რანგში დგას. ყარაჩოღელი არის ხელოსნები იყვნენ, მაგარი დამტყმელები, ჭყოჩები და ეს კინტოები იცით როგორ ყავდათ? აი კინტოებს ეს რაღაც არბაინებდნენ იქითა, ხო? აი ესეთი იყო, მაგრამ მე ეს არ მინდოდა ასე რომ შემესრულებინ. იქ სუხიშვილის ანსამბლში არაჩვეულებრივი იყო კომპოზიცია, დავლური მიდიოდა, მე კინტოები შემოდიოდნენ, მე თარფები და იყო ძალიან ძალიან ძლიერად დადგმული ეს ცეკვა, დღესაც არის იქა. ხო და იქ იყო, მე რო ესე უნდა გამეკეთებინა ესა, ვიფიქრე ახლა რა ვქნა, როგორ ვიცეკო. ხო და იქ ამ კონცერტის დროს ეს ბიჭი არ იყო ფხიზელ მდგომარეობაში და რამე შულმა გაუშვა, მოხსნეს კონცერტი და მე ძახი სულაბერიძე, მე ესე იცოდა ხო იცი, სულაბერიძე მოდი აქ, ისა ამერთი შენო, აი ეს ადგილი კონცერტი იწყება, რანაირად ადგილი, ეს როგორ შეიძლება? ხო და აი თუ შეცეკვა, უნდა იცეკვაო მითხრა. და ესე იგი ახლა ჩემთვის მართლა ესეთი მოულოდნელი იყო, უცბად როგორ შეიძლება გამოხვიდე, მაგრამ მე მართლაც დიდოსტატე მყავდა პედაგოგი ავთანდილ თათარაძე, რომელიც არაჩვეულებრივად ასრულებდა კინტაუს. ძველი თბილისის სურათები დადგმულიც ჰქონდა და იყო რაღაც არაჩვეულებრივი პედაგოგი. და იმას მე გაკოთილებს ვიტარებდა და კინტაუს შეყვავდი, მაგრამ ამათ ვერ ეცოდა რომ მე კინტაუს ალბათ ან ვინმე მუთხრა, მოკრეს ხური. და აი ესე პირდაპირ სცენაზე გავედი. იმ აი კონცერტი დაწყებულია უკვე და ეს ბოლო ნომერია, ბოლო ნომრის უსა სიმდიმიდის და სიმდიშენ და კინტაურია და კინტაურამდე ოსური მერია ბოლოში. ნუ გეუნ ახლა მე ჩემ თავს იმას ხორდავიწყებ ტრაბახს და რაღაცას, როგორ იცეკვა, ვიცეკვა ჯერის ქალბატონ ნინო გაგიჟდა, როგორ იცეკვა ესე უცბად და თან ესეთ ხაზე. მერე იცით რა, მერე დავხვეწე და სულ მქონდა თავში რომ კინტოები ხო იყვნენ ეს მოქალაქეები მე-19 საუკუნეში და დადგმული ცეკვა, ეს ფოლკლორია, ქალაქური ფოლკლორია, ეს არ არის ძველი ცეკვა, ეს არის აი ეს მოქალაქეები რომლებიც ცხოვრობდნენ თბილისში, ეს იყო კინტო, ყარაჩოველი, აზნაურები, თავადები და ასე შემდეგ, მოდიოდა ეს ჩვენი ესეთი ელიტა, ხო? და ესენი იყო ყველაზე დაბალი რანგი, დაბალი და სულ ჩაგრავდნენ ამ კინტოებს და მე ვთქვით კინტო რატო უნდა დავაჩაგრინო? და მართლაც იცი როგორი, აი ვნახე არაჩვეულებრივი ჟორა შავგულიძე, ეს განუმეორებელი რამე იყო რა. რო უყურებდი მე თვითონ ერთი აი რაღაცით იცი რა, მიბაზვა უნიჭობას ნიშნავს, არ უნდა მიბაზვა.
Hey!
და ბევრ სხვა საინტერესო თემებზე ვესაუბრეთ ბატონ ფრიდონს. ანსამბლი სერიოზულად ემზადება ნახევარსაუკუნოვანი იუბილისთვის. მაყურებელს სრულიად განსხვავებულ პროგრამას შესთავაზებენ. ჩვენ კიდევ ეწვევით ანსამბლს რუსთავს და უფრო დაწვრილებით მოგითხრობთ ამ მეტად საინტერესო ადამიანების საქმიანობის შესახებ.
ქართული და ხელოვნების დრო წარმატებებს უსურებს ქვეყნის სიამაყეს, ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ რუსთავს, მის თითეულ წევრს და მოცეკვავეთა დასის ხელმძღვანელს, ყველასათვის საყვარელ ადამიანს, სახელმწიფო და რუსთაველის პრემიის ლაურეატს, ბატონ ფრიდონ შულაბერიძეს, რომელსაც მადლიერმა ქართველმა ხალხმა სიყვარულისა და მადლიერების ნიშნად ვარსკვლავი გაუხსნა.